გამარჯობათ, მე გიორგი ტარყაშვილი ვარ, კომპანია MEP Solution-ის ელექტროსისტემების წამყვანი ინჟინერი. MEP Solution-ი არის ქართულ ბაზარზე მოქმედი საინჟინრო სამონტაჟო კომპანია, რომელიც 2017 წლიდან წარმატებით ახორციელებს მასშტაბურ და სტრატეგიულ ობიექტებს ქვეყნის სრული მასშტაბით. ამჟამად ჩვენ ვიმყოფებით სამტრედიაში, კერძოდ სოფელ დიდ ჯიხაიში. ეს არის მიმდინარე და მასშტაბური ობიექტი, სადაც MEP Solution-ი უზრუნველყოფს საინჟინრო სისტემების სრულ ციკლს, პროექტირებიდან მონტაჟამდე. ელექტროობა არის საწარმოს ფუნქციონირების ძირითადი საყრდენიც. საწარმოში გამოყენებულია საკაბელის ქართული წარმოების სერტიფიცირებული ელექტროსადენი, რომელიც უზრუნველყოფს საერთაშორისო სტანდარტებს. ასევე ელექტროკარადები დაკომპლექტებულია იტონის ბრენდის მაღალი ხარისხის ავტომატური ამომრთველებითა და სხვა ელექტრომოწყობილობებით, რაც უზრუნველყოფს საწარმოს ეფექტურ და გამართულ მუშაობას. რაც შეეხება შიდა კლიმატს, გათბობა, გაგრილება, ვენტილაციის სისტემები სრულებით აღჭურვილია მიდიას ბრენდის თანამედროვე აგრეგატებით. შესრულდა როგორც შიდა, ასევე გარე ბლოკების, ფანკოილების და ჰაერსატარების მონტაჟი, რაც უზრუნველყოფს ჰაერის სწორ მიმართულებას, ტემპერატურის სტაბილურობას და მუშაობისთვის საჭირო კლიმატს წელიწადის ნებისმიერ სეზონზე. არა აქვს მნიშვნელობა გარემო პირობებს, ჩვენი გუნდი ყოველთვის ახერხებს სწრაფ, ეფექტურ და გამართულ ფუნქციონირებას. ეს არის MEP Solution-ის სტანდარტი ინჟინერია, რომელიც აერთიანებს სიზუსტეს, ხარისხს და სრულყოფილ შედეგს.